ჩვენახლავართ იერუსალიმში. ეს არის იაფოს კარიბჭე, ეგრეთ წოდებული, შიგნით ავართ უკვე. და ახლა შევალ ძველ ქალაქში. აი, ეკიდან ესე. აი, ეს არის ძველ ქალაქში შესასვლელი. აი, ეკიდან არის შესასვლელი. აი, ეკიდან შედიან. აი, ეს და შევალთ ახლა ძველ ქალაქში. ნუ აქ ახლა ჩვენ მივდივართ, ნახავთ მაცხოვრის აგომის ტაძარს, ანუ სადაც არის უფლის საფლავი, სადაც არის გოლგოთა, ამ ყველაფერს ნახავთ. და აქ ეთიქეთ, მოკლედ აი ეს არის ძალიან შტამბეშტავი, არის ეგრეთ წოდებული სავაჭროები. ამის შესახებ იქ сахарებაში ძალიან ესე წერია, რომ შევიდა უფალი და ტაძარში იყო, იერუსალიმის ტაძარში ეს თვით ვაჭრობა ქონდა გამართული და რომ და თქვა, რომ არ შეიძლება ტაძარში ვაჭრობა და ხო და აქ ხა ეს ტაძარში არ არის ფლათ, მაგრამ ეთყობა ბუნებრივი იყო ის, რომ ამდენი ასეთი ხალხრავლობა აქ სულ არ არსებობს, ზამთარი, ზაფხული, ერთადერთი გამის რაღაცა პერიოდში აღარ არის ხოლმე ეს მოძრაობა. ხო და იკეთება. ხო და ცხადია, რომ ამდენი ხალხი რო არის, ყველგან თვალი გაგირბის. რაღაცნაირად ასეთი მაღაზიებია. ჭრელ-ჭრელი და სხვა ჩორს ბევრი საინტერესო რამეც კი შეიძლება ნახოს ადამიანმა. ძირითადად ესეთი სუვენირებია, აი ესეთი ღირებულს მაინც და მაინც აქ ვერაფერს ნახავ. თუმცა მე ვაპირებ, რომ შევიძინო განსაკუთრებული საკმეველი, რომელიც უნდა ვიშოვოთ, არ ვიცი ვიშოვით თუ არა. წამოღებული მაქვს ნიმუშები, რომელიც მე არ გამიგია, ალბათ არსებობს კიდე სადმე, მაგრამ არ გამიგია, რომ სადმე არსებობდეს ასეთი საკმეველი და მოკლედ აი ესეთი სავაჭროები აქა. ეს არის აკლემის ტყავის ფეხსაცმელი, მაგალითად სანდლები. სავარაუდოდ ესეთი სანდლებით დადიოდნენ აქ. რაღაცა გავს, რა თქმა უნდა, ეხა ესეთი არ იქნებოდა ყველაფერი, მაგრამ შეიძლება იქნებოდა კიდევაც. აქ ლაპარაკია მაცხოვრის დროს. აქა ეს ტკბილეული იყიდება. აი ეს. მოკლედ ესეთი სავაჭროები აქ. ეხა ჩვენ აქედან ჩაუხვევთ მარცხნივ. და გავაგზავნებთ გზას. ყველანაირი შემოთავაზება აქვს. აი თუ რამე ადამიანს შეიძლება მოუნდეს, რაღაცა ჩანთის ყიდვა გინდა, წვენის დალევა გინდა, მოკლედ აი ადამიანის ყოველდღიურ მოთხოვნილებებზე გათვლილი ეს საქაურობა. აი ესეთი ეს არის მისასვლელი აქვს. ეს მიწიერი ის უნდა გაიარო, ეთყობა რომ უფლის საფლავთან საფლავს რომ მივახლოთ. აი ესეთი ვიწრო, არ ვიცი, ქუჩებია ალბათ, მაინც ხო გადახურული კი არის ზეიდან, მაგრამ ქუჩებია. ამასობაში მოვედით, უკვე მოუახლოვდით აგომის ტაძარს. ანუ ეს არის ტაძარი, რომელიც თავის დროზე აშენდა სწორედ მაცხოვრის საფლავთან. და ახლა შევალ ტაძარში და დავთვალიერებთ იქაურობას. აი, კარი პატარა მოედანი ხა გამშვდება. და ყოველთვის აი ესე უამრავი ხალხია. ყველა ენა ისმის აქ. ეხა პირველი რასაც ვნახავთ, ეს არის ძალიან ცნობილი ისტორია, როდესაც რაღაცა წელი, რომელიღაც წელი იყო, თქო თვარსები მეშვიდე საუკუნეში იყო, მართმადებლების ხელში არ იყო საფლავი. თქვენ იცით, რომ აქ ყოველ აღდგომის წინ გადმოდის ღვთაებრივი ცეცხლი და
ნუ ოლგვარი სანთისტურ ინთება სანთლები მოკლედ და მართმადებლები იდგენ გარეთ იმ წელს და ეს არის გახეთქილი ესე იგი განმოცემით სვეტი საიდანაც გადმოვიდა ცეცხლი მართმადებლების ხელში ახლა გაჩვენებთ ამ ადგილს აი ეს არის ეს ადგილი აი ეს არის ეს სვეტი აი ეს არის აი აი ესეთია ეს სვეტი აი ეს არის ტაძრის შესასვლელი და აქ არის აი ეს სვეტი აი ეს ცეცხლი აი ესე გადმოვიდა ახლა აი ესეთი აი ეს აი ეს ესე გამოიყურება დღეს ეს სვეტი აი ეს ნუ აქედან შევდივართ მაცხოვრის ტაძარში ერთხელ კიდე დავთვალიეროთ აქეთ რა ხდება უკან აი ესეთი მოედანია და აი ხა შევალთ შიგნით უშუალო ტაძარში. ტაძარში შესვლისას, აი რომ შევდივართ ტაძარში, ნუ პირველი რაც თვალში ხვდება, ჩვენ ამას მე დავათვალიერებთ. აი ეს არის, აი ეგიდან არის ასასვლელი გოლგოთაზე, აი კამკიბეებით ადიხარ, აი ესე და აი ეგ არის გოლგოთის ადგილი, სადაც იყო ჯვარცმა და ამას ვნახავთ მე ეგვითა ჩამოსასვლელი უკან ამ ხრიდანაა. მაგრამ პირველი, აი რაც აი შემოდიხარ და თვალში ხვდება, ნახეთ უამრავი ადამიანია. აი ეს არის ის ქვა. ჩვენ ახლა ახლო დავნახავთ უფრო. ეს არის ის ქვა, რომელზეც დააბძანეს ჯვრიდან გარდამოხსნელი მაცხოვრის სხეული. აი. აი. აი ესეთია ეს ქვა. აი აქ იყო სხეული, ქრისტეს სხეული დასვენებული უშუალოდ, როგორც ამბობენ, ეს ზუსტად ის ქვა არის. აქ რა თქმა უნდა ყველაფერი გვიანდელია შემდეგ, მაგრამ რაღაცა დეტალები არის შემორჩენილი და ეს. ესე იგი, აი ახლა რომ წარმოვიდგინოთ, ესე პირდაპირ შემოვედით, ახლა მარცხენა მხრიდან არის, აი აქეთა მხრიდან შემოსავლელი და ჩვენ ახლა მივდივართ, შევალთ და ვნახავთ მაცხოვრის საფლავი სად არის ჯერ გარედან. შიგნიდან ამბობენ რომ გადაღება არ შეიძლება, მაგრამ ნახოთ აბა, აი გამოჩნდა. აი ნახეთ, აი აი ეს პატარა ტაძარივით არის დაშენებული, აი ეს არის ის ადგილი. აი ეს არის ის ადგილი, რა თქმა უნდა, უამრავი ხალხია. აი ესე. აი უამრავი ხალხია. აი ესე. აი ესე. აი ეს არის. აი ქარი შესასვლელი. რა თქმა უნდა, უამრავი მომლოცველია. აი ნახავ აბა თუ რამდენად შესაძლებელი იქნება რომ ცოტათი მიუახლოვდეთ მაინც. აბა. აი ქარი სხვათა შორის ადგილი. თვითონ ამ ტაძარში აქედან ხშირად უყურებენ ხოლმე. საიდანაც შეიძლება შეხედვა შიგნით ხა მე ვეცდები რომ მიუახლოვდე. ნახრეტივით არის კედელში არ ვიცი შიგნით რა გამოჩნდება ხა, მაგრამ მე ვეცდები რომ კამერა მიუახლოვო. პატარა სარკმელია კედელში. აი ეგ. აი ეს არის სარკმელი და აიქიდან ჩანს. აი ესე. აი ქარის, აი ეს. აი მომოცველები შედიან. აი ქარი მაცხოვრის საფლავი. აი ესე როგორ ჩანს, არ ვიცი კარგად არა. აი შიგნით. აი ეს არის, ხა მე ხელი შევყავი ამ კედელში. ხო და აი ქარიან კლეთ მომოცველები. მე არ ვიცი რამდენად მოახერხებთ ახლა შიგნით შევსვას, მაგრამ აი ესეთია. ესეთია ამ ცირე სარკმლიდან. აი ქარის. აი ქარი, აი შესასვლელი. აი ესე. აი ქარი შესასვლელი. აი ეგ შედიან და გამოდიან. ეს არის ერთ-ერთი სახური და მწველი აქაურობის. აი ესე. აი ეს. აი ქარი თვითონ ესე იგი, აი ნახეთ ხა ეს საკურთხეველი გამოჩნდება. აი სინათლის ქვეშ, აი ქარი საკურთხეველი, სადაც წარდება საერთოდ აღდგომის აღდგომა წირვა მე. ხა გაჩვენებთ. აი ეგ. ტაძარია, სადაც
აქაც წირავენ თვითონ მაცხოვრის საფლავზე, რა თქმა უნდა, ყოველდილით და რამდენიმე წირვა ტარდება მაცხოვრის საფლავზე, მართლმადიდებლების, კათოლიკების და სხვადასხვა. აი ეს არის ძირითადი ტაძარი, ყველაზე დიდი აქ შიგნით აი ამ სივრცეში, სადაც ტარდება ხოლმე წირვები ალგომაზე და სხვა დღესასწაულებს. აი ეს მე ხა ძალიან მოკლედ და ძალიან ისე იყვებით ყველაფერს რა შეიძლება და როგორ ადამიანმა აქ ნახოს. ეს ესე მე ვახლავდეთ. აი ეს არის კუბუკლია, ესე ქვია. წმინდა საფლავე, აი აქედან არის შესასვლელი. აი ეს შედიან და მუდმივი რიგი დგას ადამიანები ეს. ჩვენ ახლა ველოდებით მოძღვარს, რომელიც ჩანდა, რამდენჯერმე გამოჩნდა, აი გამოვიდა. ხო და ამას უნდა ვთხოვოთ, რომ შეგვიშოს ერთი ურიგო და მეორე ცერტი უნდა ვთხოვოთ, თუ შეიძლება რომ გადავიღოთ. ხო და ესე იგი, ბერძენი მიტროპოლიტი მოვიდა, ის შეიყვანეს ჯერ. ხო და აი აქედან ჩანს, ეს ახლა რასაც ხელს ადებენ, აი პატარა თეთრი ჩანს, ეს არ არის თვითონ საფლავი. ეს არის, აი გაჩვენეთ ახლა, აქ არის ინახება მაცხოვრის საფლავის ქვის ნაწილი, აი ახლა გამოჩნდება. აი ახლა გამოჩნდება, გაივლიან ესენი და აი ნახეთ, აი ეს თეთრი ქვა. აი ეს არის მაცხოვრის, ეს არის მაცხოვრის საფლავის ნაწილი, თეთრი პატარა ქვა არის იქ. ხო და ეს ახლა მეტროპოლიტი გამოვა და ალბათ ჩვენ შეგვიყვანენ. А this? No. გადაღების უფლება არ მოგვცეს ეს. კი შემეძლო რომ ჩუმა ჩამერთო შიგნით კამერა, მაგრამ ესეთ რა არღირს, ესეთი ადგილი აქ რა. არაფერს მოპარვა არ გქონდა საერთოდ. არც ჩუმი გადაღების და აიქიდან უბრალოდ ესე შეგახედებ შიგნით. აი ეს არის როგორც ჩვენ იქიდან რომ ხელი რომ შემოვყავი, აი ეს გამოჩნდა ეს ქვა, რომელზეც არის და აიქიდან ესე ფრთხილად გამოჩნდება, ალბათ ახლა ხალხი გაიწევა და გამოჩნდება და ესეთ რა არავუშავს. არავუშავს. მე მგონი ჯობია ყველანი მოხვიდეთ სათითაო და ნახოთ, შეხვიდეთ და რაღაცა აქ მარტო დანახვა ხო არ არის, აქ არის შეგრძნება და რაღაცა. დიახ. და ეს არის ჩვენი კარგი ძველი, რომელიც დედაღამეში რომობს აქ ეს კაცი და სასულიერო პირია მოძღვარი. ხო და იმას ვამბობდი რომ რაც უნდა მეთქვა კიდე რომ ძველი შიგნით არაფერი არ არის. ეს დაახობით როგორ იცით ეს მაცხოვრის საფლავი მარმარილოს თუ თე ამ იერუსალიმული თეთრი ქვისგან არის და ისეთი გაცვეთილია რომ ორმოსავით არის ზედ გაკეთებული ხელების მოსმით. მაგრამ დაახლოებით 150 წლის წინ არის გაკეთებული ეს, როგორც რასაც ხედავთ ახლა ეს აბოლოო სახე ესეთია. ერთადერთი ძველი აქ არის ადგილი და ამბავი. და ის კიდევ ის რომ აი შიგნით სწორედ აი ეს შიგნით ხდება, აი ადამიანები შედიან შიგნით და იმ ადგილზე ხდება ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლა. აი ეს არის ეს ადგილი და ასე რომ ჩვენ ახლა აქედან უკვე წავალთ. სხვა ადგილებს დავათვალიერებთ, რასაც მოახერხებთ. არის ადგილი მონიშნული. აი ეს საიდანაც თვითშობელი უყურებდა ჯვარცმას. ჩვენ ახლა რო წარმოიდგინოთ, აი ეს ვიყავით, აი ეს არის მაცხოვრის საფლავი, აი ეს ქვა ეს ვეტერფარი, აი ეს ვიყავით. აი ხა ეს არის, აი ეს ადგილი საიდანაც თვითშობელი უყურებდა. აი ეს არის შემოსასვლელი აქეთ და გოლგოთა. აი გოლგოთა ამ რიკულების ზემოთ არის. აი ეგ და ეხა ჩვენ აქ ავალთ. ანუ ჩვენ ეხა ვბრუნდებით ტაძრის შემოსასვლელთან. აი ეს ეხა გავალთ აქ ამ ტაძრის შემოსასვლელთან, თქვენ რო წარმოიდგინოთ კარგად და უკაცრავოთ. აი გადაღობილია. სიში. აჰა. აი ესე. გავიდეთ იქით. ანუ აი ეს აი ეს ის ქვა, სადაც მაცხოვარი დააბძანეს, მისი სხეული, აი ეს შემოსასვლელი,
აი სტადრის და ეგ არის გოლგოთა და ხა ჩვენ შემოვლით და ამ გოლგოთაზე ავალთ სადაც მოხდა ჯვარცმა რეალურად. აი მოკაც ესეთი რიგი დგას. ესეთი. ესეთი რიგი დგას ახლა. აი ჩავდგებით ახლა რიგში. დარი. აი ესე. აი ესეთი რიგი დგას. ნუ ესეც რა თქმა უნდა მოწყობილია ეს ადგილი. რა თქმა უნდა, ახლა აქ პირვანდელი სახით ვერაფერს ვერ ნახავთ. ბუნებრივია, ხო? იმიტომ რომ საუკუნეები გავიდა, მრავალჯერ იქნა დარბეული ეს ადგილი, მაგრამ ფთის განგებით, რა თქმა უნდა, სასწაულით შემორჩენილია ის ადგილები, სავარაუდოდ ზუსტად, რა თქმა უნდა, ზუსტად. იმიტომ რომ ხო გეუბნები, დღესაც ხდება ეს სასწაულები და კი რამდენიც არ უნდა ილაპარაკონ, მე თვითონაც მომისმენია გადაცემა საქართველოს ერთ-ერთი ტელევიზიით, რომ რა თქმა უნდაო, ეს ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლა მოგონილიო და ყველამ იცისო და ნუ აი ესეთი ტყუილების ლაპარაკი ტელევიზიაში, თან ყველამ რო იცის და ყველანი რო შეთანხმებულები ვართ. ყველამ ვიცით რო ესეა და თამაშობთ, ესე იგი, სანთებელათი ვანთებთ ამ სანთებს. ნუ აი როგორ რომ მოგიბრუნდეს ადამიანს ენა ესეთი რამის სათქმელად რა და ხო და ეს სასწაული ხდება ყოველ წელს. და ესეთი წინასწარმეტყველებაც არსებობს, ნებათაღელვა ახლავს ამას, იმიტომ რომ წინასწარმეტყველება ესეთი, რომ თუ არ გადმოვიდა ღვთაებრივი ცეცხლი, ეს იმას ნიშნავს, რომ ანტიქრისტე არის მოსული და ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის აღსასრული ფაქტიურად უკვე დადგა და უკვე მეორედ მოსვლა იქნება. ესეც აი ნუ გადმოცემა რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი ნიშანია იმისი, რომ მეორედ მოსვლა მალე იქნება. მე არ გამოვხდავ კამერას, უბრალოდ რომ წარმოიდგინოთ როგორ ვახლოვდებით, როგორ ვახლოვდებით აი ამ შესასვლელს და ამ ვიწრო კიბეებით ახლა ავალთ ზემოთ. იქაც კი არაფერია, ესეთი რაღაც გამოსახულება ჯვრის და ჯვარცმის. უბრალოდ ეს არის ადგილი, სადაც მოხდა ჯვარცმა. ძველი ნივთები და ძველი სიძველები და სიწმინდეები, ანუ ამა თქვიათ კონტაქტორი რელიკვიები, რა თქმა უნდა, სამშვალი ერთი ცალი მაგალითად ჩვენთან ინახება საქართველოსში საპატრიარქოში, დღევანდელ რეალტორე ორი იყო ჩვენთან. ასევე ჯვრის ნაწილები მთელ სოფლიოშია და ყველაზე დიდი ნაწილი, როგორც ამბობენ, სეროპოტამო არის ეს მონასტერი, სეროპოტამო უქსენოფონტი მერევახოლმე, ათონის თავზე და ყველაზე დიდი ნაწილი იქ არის. ჩვენც აგვაქვს ახალ ქალაქში ჯვრის ნაწილი. ჩვენ სხვათა შორის პატარა ნატეხები გვაქვს გოლგოთისაც, გვაქვს მაცხოვრის საფლავისაც, ავთენტური როგორც რა თქმა უნდა. და კიდევ გეცემანიის ბაღიდან თუ მოახერხეთ გეცემანიაშიც ვაპირებთ წასვლას. ხოდა აი ესეთი ასოსლელია. შევდივართ ახლა ნელ ამ კარებჭეში. ხოდა მოლოდინია, ნახეთ როგორი კიბე არის, ნახეთ ძალიან მაღალი საფეხურებია, იმიტომ რომ ესე მოკლე მანძილზე ესე ასვლა ადვილი არ არის და აი ეს ელვარებით, ველოდებით ჩვენ რიგს. შემდეგ ესეთივე მკვეთრი ჩასასვლელი იქნება ქვემოთ. აი ქნა მოხვდეთ ზემოთ და ეხა შორის უამრავი
სხვადასხვა აფსარებლობის ქრისტიანი მუდმივად აი შეეხება წერვას აი შეეხება ამ ლოცვას ნუ აი თავცარი ადგილია სხვათა შორის და არავის თავშეაზრეთ არ მოძვის არავითარი აგრესიული მოქმედება ახა რო ვიღაცას ეჩხუბოს რომ შენ ერეტიკოსი ხარ ცით არ არის ახ ამის დრო აქ უნდა მოხვიდე და რაღაცნაირად პირად ურთიერთობაში შეხვიდე თვითონ აკაურობასთან, რა თქმა უნდა, მაცხოვართან და გადაინაცვლო აი ესეთი აქა. გადაინაცვლო 2000 წლის წინ რა მოხდა და ცოტა ხანი დაფიქრდე და გაიაზრო რა მოხდა ამ ადგილას და სხვათა შორის აი ეხლაც კი, როდესაც აკაო რუსეს თქვენ გესაუბრებით, რაღაც ეს გარეგნულია ყველაფერი. მე მთლიანად აკაო არ ეხა და ფლიანაც სხვანაირად ისეთი არ ვიცი რაღაც თანამედროვე სიტყვები რო ვეხმაროთ ენერგეტიკა თუ რა ვიცი რა ქვია რაღაცნაირია ეს ადგილი ისეთი რომ არაფერი აღარ არის აქედან ამ გადასახადიდან ყველაფერი მეორე ხარისხოვანი ხდება ეს არის სადაც ახლა იმაცხოვრის ჯვარცმა სადაც ხედავთ გადმოცემით მოკლედ ეს არის ის ადგილი აი ხო იქვებიც არ ახლა დაგანახებთ აი ეს არის ჯვარცმის ადგილი აი აქ მოხდა ჯვარცმა მაცხოვრის ჯვარცმა და აი ორი ადგილი სადაც მოხდა მაცხოვრის ჯვარცმა. ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა რომ ემრიქში დადგეთ ესე ახლოს მივიდეთ და შევეხოთ, მაგრამ გადაღების თვალსაზრისით რა თქმა უნდა აქედან ჯობია გადაღება. და აი ეს არის ქვეით ქვეები, ნახეთ. აი შუშის ქვეში გოლგოთის ქვეები დავარაუდო ჩემნახულია აი პირვანდელი სახით თუმცა რა თქმა უნდა დნელსა თქვენი მაგრამ ისე არის რაღაცა კლდე არის რომ დავარაუდოთ ეს მართლაც პირვანდელი სახით უნდა იყოს შემურჩენ და აი ხარ ეს ადგილი სადაც იხრებიან და შედიან ხელითელხებიან ამ გოლგოთის ქვას რა თქმა უნდა ეს კამერა ამას ვერ აღმოჩნდება აი ესე ნახეთ აი იხრებიან და შედიან შიგნით. ესე რომ გადაღებას აზრიც არა აქვს შიგნით. აი ეს არის გოლგოთა. ნუ მე ვსარგებლობ ჩემი ოპერატესობით. იმიტომ რომ სასულიერო პირი ვარ და იმიტომ რომ გდომთავარი ვარ. აი ყველგან არიან სასულიერო პირები და რა თქმა უნდა შეიძლება და რიქში შეამგარიყავით, მაგრამ შენ ესე ვერ გადაღებას ვერ მოახერხებდი და ვერ თქვენთან საუბარს. თუმცა მე მახსენდება რუმინეთში იყო ესეთი შემთხვევა, რომ მინა პარასკევასთან მე როდესაც საუბრობდი მომეყოლია ეს, რომ მე იმ წელს როდესაც მე ვიყავით მინა პარასკევას გასასწაულზე 8-9 საათი იდგა ხალხი რიგში, რომ ეს ერთი წამი შესულიყო შიგნით და ხელზე მთხეოდა და ამბობდნენ რომ ეს 8-9 საათი ძალიან ცოტაა, იმიტომ რომ ორი დღე გამე მდგარან რიგში და მეორეჯერ დგებოდნენ ხოლმე. აი სარწმუნოება, რა ვიცი ესეთი ხა, აქ რომ მოდიხარ, რამდენჯერაც არ უნდა იყოს ნამყოფი გოლგოთა აბოლოს და ბოლოს, ხო? აი დიდხანსაც უნდა იდგე რიგში და უნდა ილოცო და რა ვიცი, მაგრამ დრო არის ძალიან შეზღუდული ყველანაირად. ანუ ჩვენ ისე გოგოთაზე ვართ ახლა და კარგად ნახოთ ახლა და შემდეგ გამგზავრო სხვა ადგილები დავთვალიეროთ. თავზიანად დამითმეს რიგი და გამატარეს აი ამ სხვადასხვა ჯურის, სხვადასხვა სარწმუნოების, ალბათ სხვადასხვა კონფესიის ადამიანებმა და ყველას მადლობა მინდა ამის გამო უთხრა. აქედან არის უკვე ჩასასვლელი. აი ესე აქედან მივდივართ ქვემოთ. ხე ჩაუყვები და ისევ მივალთ ადრეს გასასვლელთან. აი აქედან ჩავალთ ახლა ქვემოთ. აი ესე ქვემოთ არის ჩასასვლელი ისეთივე კვეთრი კიბეებით. გავალთ ქვემოთ, ესენი არიან ჩვენი ჯგუფის წევრები. ანდარი. შა.
Ne çavul teka koymadı. Çavul. Sarı beka, çöni maspindeli. Sarı çustanam şromeli. Ama sarı çoğulu bürüyüz, inam troba da gidoba gagüçü ya. Çasvat sesatı bir türlü ya, emin doğru zelen. Petri gibi ya. Ama işte stabilos gibi bir stagan akut. Ну да, წარმოდგენა რო შეგიქმნათ, მაგრამ ისე რა თქმა უნდა აქ ადამიანი უნდა მოვიდეს თვითონ. აი როგორი კიბეები ნახეთ. აი ესეთი მკვეთრი დახრილობის და აქედან ჩვენ უკვე გავალთ ტაძრიდან. აი ტაძრიდან. რა თქმა უნდა, აი ყოველი მოსვლა ისეთია, რომ აღარსა და აღარ გინდა ადამიანს აქედან წასვლა, გული წყდება. მაგრამ იმეც ვიქონიებთ, რომ კიდე მოგვეცემა საშუალება. ახლა მოვედით ეგრეთ წოდებულ გოდების კედელთან მარჯვენა მხარეს არის აქედან არჩანს. ახლა შევალთ და გამოჩნდება. გოდების კედელი. ეს გოდების კედელი ეწოდება ერთადერთ დარჩენილ კედელს იერუსალიმის ტაძრიდან. ეს მთელი ამბავია პირველი ტაძარი იერუსალიმის. დავით მეფემ წინასწარმეტყველმა მეათე საუკუნეში დაიწყო შენობა და სოლომონმა გაასრულა. შემდეგ ნაბუქოდონოსორმა მთლიანად დაანგრია ეს ტაძარი. ეს არის მე-6 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვის და შემდეგ ებრაელები როგორც კი დაბრუნდნენ გადასახლებიდან 70 წლიანი მონობა ბაბილონის ტყეობა ცნობილი პირველი რაც გააკეთეს დაიწყეს ამ ტაძრის მშენებლობა და ააშენეს ეს ტაძარი თავიდან და აქ ინახებოდა აღთქმის კიდობანი ხო და შემდეგ უკვე როდესაც იესო გააკრეს ჯვარზე ფაქტიურად აი ამ ტაძარში იყო ეს კრეცაბელი რომელიც გაიპო შუაზე რაც იყო ნიშანი იმისა რომ ერთმა მადლე აიღო ამ ტაძრიდან და მოგვიანებით ებრაელები მაინც რა თქმა უნდა დადიოდნენ ამ ტაძარში იმიტომ რომ აი ხან ნელა უახლოვდებით გამო აი ეს არის აღთქმის კედელი აღთქმის კედელი როგორც რა ეს არის გოდების კედელი ეგრეთ წოდებული და ბოლოს ტიტუსი და ვესპასიანე იერუსალიმს გარშემო ერთყე შემდეგ იქ იმპერატორი გარდაიცვალა და არჩევნები უნდა ყოფილიყო ახალი იმპერატორი ნარჩიათ თუ დაენიშნათ და ამათ ეგონათ რომ შეეშინათ რომაელებს და წავიდნენ და ესენი გაყოყოჩდნენ ისევ ეს ებრაელებს და შემდეგ ესენი დაბრუნდნენ და მიწასთან გაასწორეს მთელი იერუსალიმი და რაც შეეხება ამ ტაძარს ტაძარი დაანგრიეს და გაასწორეს მიწასთან და დატოვეს აი ეს ერთი კედელი მარტო. აი, ნახეთ როგორ არის, აქეთ ხარეს აი აქეთ ხარეს ქალები არიან. აი აქეთ აი ქალებისთვის არის მოწყობილი. აქეთ ხარეს კაცები არიან, აი ეს. შედიან ტაძარში, კედელთან ახლოს მისვლა. სხვათა შორის შეიძლება ახლოს მისვლა. ახლა გაჩვენეთ როგორ ლოცულობენ ესენი აქ ამას დავდებ ამ შტატივს. აი ეს აი ალბათ ეს არის საუკეთესო ხედი. თვითონ ეს არის თვითონ კედელი. აი ესე გამოიყურება. და ეს არის ხალხი რომელიც დგას ამ კედელთან და რომლებიც ლოცულობენ. და ეს დაუტოვეს ებრაელებს იმისათვის რომ არ დაიწყებოდა თამათ ეს ამბები რომ არ დაიწყებოდა თამათ ეს ამბები და შემდეგ რომ ესე იგი და დღემდე სხვათა შორის დღემდე ახსოვდა ხო ხედავთ მოდიან უამრავ ებრაელი ზოგი აქედან უყურება მაგრამ აი ზოგი ესე შედის ნახეთ აქ შესასვლელია
მამაკაცებს შეუულიათ შესვლა. ოღონდ არ ვიცი რამდენად ეხა იცავენ ამას, მაგრამ აი ნახეთ ყველა სახურავს კუდი, აუცილებლად თავდახურული უნდა იყოს მამაკაცი თუ მივა აქ ახლოს. ხო და და ესე იგი რა არის იდეა ამ კედლის ებრაელებისთვის? ეს არის რაღაცა ნაპერწკალი იმედის, რომ აღდგება როდესმე ეს ტაძარი იერუსალიმის, რაც მათთვის არის მესიის მოსვლის ნიშანი. მესიის მოსვლა, ამათი მესიის მოსვლა ჩვენთვის მეორედ მოსვლაა, ქრისტეს მეორედ მოსვლაა და პირიქით ეს მესია, ებრაელების მესია, რომელიც უნდა მოვიდეს, ჩვენთვის ანტიქრისტეა და მოკლედ აქ არის წელი წინამდებობა. სინამდვილეში მინდა გითხრათ, რომ რა შეეხება ამ ტაძარს ჩვენთვის, ჩვენთვის ეს ტაძარი არსებობს, იმიტომ რომ უფალმა ბძანა სახარებაში, რომ დავარღვევ ამ ტაძარსო და მესამე დღეს ავაშენებ, სამ დღეში ავაშენებ, ხო და ეს ერთ-ერთი ბრალი იყო, რომელიც იესოს წაუყენეს. რომ აი ესე თქვაო და სინამდვილეში ეს არის ტაძარი, რომელიც ქრისტემ ააშენა, ეს არის ეკლესია. ქრისტეს ეკლესია და ესე თქვა, ყდესა ზედა დავაყენო, დავაშენო ეკლესიაი ჩემი და ყდესა ზედა დავაშენო ეკლესიაი ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას, ესე ბძანა უფალმა. რას ნიშნავს ყდე? პეტრეს აუხსნა, რომ ეს არის რწმენა. პეტრეს უთხრა შენ ხარ ყდე, მაგრამ პეტრეს უთხრა მაშინ, როდესაც პეტრე მაქსიმალურად გამოავლინა თავისი სარწმუნოება. ამიტომ ყდესა ზედა დაშენებული ეკლესია არის ჭეშმარიტ რწმენაზე დაშენებული ეკლესია. და ეს ტაძარი, ამ ტაძრის ნაწილი თუ რაღაც არის ყოველი ჩვენი ქრისტიანული ტაძარი. ამიტომ დღეს აქ როდესაც ჩვენ მოვდივართ, ეს ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს არის ნაწილი იმ ისტორიული ტაძრის, რომელიც არსებობდა, რომელშიც ღმერთი სუფევდა და რომელიც ღმერთმა დატოვა. ასე რომ ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა, მაგრამ ჩვენთვის ეს უფრო ისტორიულია. ებრაელებისთვის კი უფრო რელიგიური. აი ნახეთ კიდევ რა უნდა გაჩვენოთ. ესე იგი, აი ამ კედლებში არის ღრიჭოები უამრავი ქვებს შორის და ესე იგი აი ახლა რომ მიხვიდე და ნახოთ, აი გავადდებ, კი არ გამოშთება, მაგრამ გავადიდებ აი ამ ღრიჭოებს. აი ნახეთ. აი ეს. აი მე მინდა ახლოს მივიტანო. აი ეს. აი ამ ღრიჭოებში ნახეთ, აი ცოტა ჩანს კიდევაც. ესენი წერენ თხოვნას, თავის ლოცვას და დებენ ამ ღრიჭოებში და ესეთი იმედია, რომ ღმერთი ამას შეისმენს. აი ესეთია გოდების კედელი. მე ხა გარშემოც მიმოვიხედავ აქედან, აი მარტო ეს არის, აი გოდების დაბრუნების, აი გოდების კედელი მარტო ეს არის. აი ეს ერთი კედელია დარჩენილი. აი ეს. რა შეიძლება დანარჩეს აი აქედან? ეს უკვე ახალი ნაგებობებია, ეს უკვე მოედანია გარშემო. აი ეს მოედანი, საიდანაც არის შემოსასვლელი და აი ეკედან ეს ბევრი ხალხი ჩანს, აი ეკედან არის შემოსასვლელი. აი ესეთი არის ეს მოედანი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის ამას რელიგიური მნიშვნელობა აღარ აქვს, დატოვა ღმერთმა ეს ტაძარი, მე ვფიქრობ მაინც ძალიან საინტერესოა. აი ხა მოვედით გეცემანის ბაღში. აი ხა შევალთ შიგნით. აი ეს შემოსაზღვრულია, პატარა ადგილია. და ორიოდე სიტყვით მინდა მოგიყვეთ, აი ხარ ცნობილი რვა ზეთისხილის ხე, რომლის ძირაც, რომლის ქვეშაც მაცხოვარი ლოცულობდა, როდესაც შეიპყრეს. აი ნახეთ, გავადიდებ კიდე. რა ვიცი, კარგად როგორ ჩანს ახლა და აი ეცეთ ამ ხეებს რო შეხედავ, ნამდვილად თუ სხვაგან შეიძლება ითქვას, რომ აი ძველი რამ არ შემორჩა, აქ ნამდვილად ეჭვარ შეგეპარება ადამიანს, რომ ეს ხეები 2000 წელს არის. მე შემოვლი ხლა ამ, ესე შემოღობილია და შემოვლი გარშემო ამას და დავთვალიეროთ ეს ზეთისხილის ხეები. აქ ნამდვილად არ შეგეპარება ეჭვი ადამიანს ამ ხეების ასაკში და შესაბამისად, რადგან ამბობენ, რომ აქ მოხდა ესა, სხვა ადგილზე არ არის ესეთი ზეთისხილის ხეები, ამიტომ ესე იგი აქ უკვე აი თუ შეიძლება ითქვას, ეს არის პირველი ხარისხის სანდოობა ნამდვილად. აი ნამდვილად აქ დადიოდა უფალი და
ნამდვილად აქ ილოცა, აქ შეიპყრეს, აი ამ ბაღში. და როგორც ჩანს ეს ბაღი, ნუ ასეთი არ იქნებოდა, ცხადია. იმიტომ რომ 2000 წლის არის ეს ხეები, ყველა არა ხო, აი ეს მაგალითად უფრო ახალგაზრდა ჩანს შედარებით. მაგრამ ის რამდენიმე ეს ნამდვილი 800 წლის ხილის ხე? ისინი კი ნამდვილად ისეთი ძველებია, რომ 2000 წლის კი არ არის, უფრო მეტის არის, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც აი ეს ახლა მაგალითად ეს ხე აქ რომელიც აქ არის, აი ეს ხე ახლა 2000 წლის არ ჩანს, მაგრამ რაღაცა აი ნახეთ გაშლილია და აი სავარაუდოდ ესეთები იქნებოდა ის დიდი ხეები, რომლებიც აი დაგანახეთ და კიდე ჩანს. ნუ ხეს ვარაუდებია ხო, რასაც მე მომბობ, მაგრამ აი შეხედეთ. არის ეთყობა ხეებს, რომელი არის ასეთი ასაკოვანი და ნუ 50 100 წლის მაინც უნდა იყოს ხე, რომ ზეთისხილი ესეთია, რომ გავდეს ხეს. ახალ ენერგი რო არ იყოს, აი აი კიდე ჩანს ის დიდი ერთ-ერთი იმ 8-დან ერთ-ერთი ხე ედავთ. აი ეს არის. აი ეს არის და სხვათა შორის აქაც რაღაცა ყველგან ესეა იერუსალიმში, აქაც ტრადიცია, რომ ეს მემკვიდრეობით გადადის თაობიდან თაობაზე, ვინ არის მომვლელი ამ ბაღის. იმიტომ რომ მე ამას წინათ რო ვიყავი, გავიცან ერთი პიროვნება, რომლის ბაბუაული და თავის დროზე და ის კიდე იმის ბაბუა და ესეც ესე ვერ გეტყვით, ახლა კარგად ვერ უხსენებ, შეიძლება ეს ადამიანია. იმიტომ რომ მაშინ კარგად დაველაპარაკე და მოვიდა და მომცა ეს ზეთისხილის ტოტი ჩამოვიტანე და აი ამ ხეებიდან ერთ-ერთი. ახალ ქალაქში რა თქმა უნდა გვაქვს ამ ტოტების ნაწილები და კიდევ გვაქვს ზეთი, რომელიც არის ეს ისხამს ჯერ კიდევ. და ზეთი, რომელიც აი ამ ზეთისხილიდან არის გამოხდილი, აი მცირე მას ვინახავთ როგორც იწმინდეს. აი ხა ერთ-ერთ ხესთან ძალიან ახლოს მივალთ და უფრო კარგად გამოჩნდება. აი ნახეთ. აი და ეს სპეციალურად არის შემოგრაგნული, იმიტომ რომ ცხადია ყოველს ხელები როგორ ქვია ეკავება, რომ შეყოს ხელი და ჩამოტეხოს პატარა ნაწილი, მაგრამ ნახეთ როგორ არის შეფუთული და რა თქმა უნდა ეხა ამის გაკეთება არ შეიძლება და თუმცა ჩვენ როგორც მოგახსენეთ გვაქვს ეს ახალ ქალაქში ინახება როგორც იწვით. აი კიდე აქედან, აი კიდე როგორია ეს ხილის ბაღი. აი ესე გამოიყურება, ჩვენ გავაგზავნოთ, ჩემოვაროთ კიდე. აი ესე შემოსავლელი აქ. აი ესეთი აი კიდევ ერთ-ერთი ზეთისხილი ძველი და იმის უკან კიდე ჩანს, აი ნახეთ. აი გავადიდებ, აი და იმის უკან კიდე ჩანს. აი ეს უკან კიდე ხე ჩანს. ეს არის გეცემანიის ბაღი. და კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ მე ვიღებ ამას და გაჩვენებთ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის ესე როგორც ამბობენ თანამედროვე არსებობს ესეთი რაღაც მზიდველი იდეები და თქვა არის ხოლმე სამბერო, აი თქვა ეს 100 ადგილი, რომელიც იქნებოდა უნდა ნახოს ადამიანს. აი ნომერი 1 ადგილი, რომელიც სიკტილამდე ადამიანმა უნდა ნახოს, არის რა თქმა უნდა იერუსალიმი. პირველ რიგში ყველა ეს არის მთავარი ადგილი დედამიწაზე. დედამიწაზე, აი ნახეთ ერთ-ერთი კიდევ აი მრვიდან ერთ-ერთი. აი როგორია. აი როგორია, ნახეთ გავადიდებ ცოტას. აი ერთი ხე არის.
ერთი ხე არის, აი ნახეთ. აი ესეთი. ეს არის ნომერი 1 ადგილი, მე ესე ვთვლი ყოველ შემთხვევაში. თუ სადმე ადამიანმა რამე უნდა ნახოს დედამიწაზე, ალბათ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ადგილი. სარი გეცემანის ბაღი. Ну, ამრავებ ნახველებით. ამრავებ ნახველებით. მე არ ვამახვილებ ყურადღებას ადამიანებზე, რომლებიც არიან, რა თქმა უნდა, ძალიან ეგზოტიკურები, ყველა რასას, ყველა ფერს, ყველა კულტურას და სხვათა შორის არა მარტო ქრისტიანებს, რა თქმა უნდა, შეხვდებით აქ. მუსლიმანებს, მუსლიმებს და ებრაელებს, ნუ თავისთავად. მაგრამ მოამრავ ადამიანს. რა თქმა უნდა, არის რაღაც ქრისტიანული ადგილები, სადაც მარტო ქრისტიანები არიან, რომელსაც აინტერესებთ ეს. აი ესეთია გეცემანის ბაღი. და ესე აქედან არის გასასვლელი, გავიდეთ. გავიდეთ გეცემანის ბაღიდან. აი ამ კიბეებზე ჩამოვედი და აი ხა აქედან ესე. აი ეს არის, აი ეგ არის, ქვეით არის ჩასასვლელი კიდე და ეს არის ღვთისმშობლის მიძინების ადგილი, ღვთისმშობლის საფლავი აქ იყო. და ну ესეც ერთ-ერთი მთავარი ადგილია მომლოცველთათვის, ახლა ტაძარში რომ შევალთ, კიდევ ძალიან დიდი კიბეები გამოჩნდება ქვეით ჩასასვლელი, ჩავიდეთ და ნახოთ ეს ადგილიც. გეცემანის ბაღთან არის ძალიან ახლოს, აი გვერდზე პირდაპირ 100 მეტრიც არ არის მგონი. აი ეგედან არის ჩასასვლელი. აი ესე. აი ეს. აი ეს. აი ესეთი ჩასასვლელია. აი ესე გამოიყურება. რა თქმა უნდა, ერთი ღვთისმშობელი სამე დღეს უკვე აღარ იყო საფლავი რო გახსნეს, მაგრამ რა თქმა უნდა, კონკრეტული მასთან თუნდაც შენახები ნივთები არაფერი ნახება აქ. მაგრამ მაინც ეს ადგილიც აი განსაკუთრებული ადგილია მომლოცველთათვის. ეს კიბეები არ დამთავრებულა ჯერ. ცოტა დიდი კიბეებია, ხანგრძლივი. აი ესეთია. და აი აქ ამობენ. აი ეს არის ეს ადგილი, ღვთისმშობლის მიძინების ადგილი. აი ქალის ხატი ცნობილი იერუსალიმის ღვთისმშობელი. ნახავთ ამასაც, აი ეს მიძინების ხატია. იერუსალიმის ღვთისმშობელი სხვაგან არის კიდე. აი ესა მიძინების ხატია. აი ეს არის საფლავი. აქ იყო დაბზანებული მისი სხეული. აი ეს. თვითონ ტაძარი ესე გამოიყურება იერუსალიმის ღვთისმშობლის ხატი ჩანს შორიდან. მე რა ხოს მივიდეთ და ვნახოთ. ჯერ შევიდეთ აქ. თვითონ ამ ადგილას. სადაც არის ღვთისმშობლის საფლავი. გავს რაღაცით რა თქმა უნდა მაცხოვრის საფლავს, მაგრამ იქ სხვანაირად არის მოწყობილი უბრალოდ. აი. აი ეს არის. აი ეს არის. აი ესე გამოიყურება აქ მაგიდასავით არის, ეხლა რა თქმა უნდა მოკლე მანძილიდან ძნელია გადაღება. აი ეს ეს არის ადგილი. ეს ბროკინა კიდე გადავიღო, მაგრამ აი ეს. აქედან შემოდიან ადამიანები. ეს არის ჩვენი ჯგუფის წევრი. კახა კუბახიძე. აი ეს შემოდიან მომლოცველები აქა. აი ეს. და აქედან არის გასასვლელი. აი ეს. აი ეს. აიცეთ. აი ესე და გამოსვლისთანავე ეგ მარჯვენა მხარეს არის
პატარა ტაძარი, უფროსელი ტაძარიც არ არის, სამლოცველოა და აქ ინახება ეგრეთ წოდებული იერუსალიმის ღვთისმშობლის ხატი. არ არის ძველი ეს ხატი, მაგრამ ძალიან მადლმოსილი ხატია. ჩვენ თვითონ გამოსახულებას გაჩვენებთ როგორია. და რო გათავისუფლდება მერე. მერე გაჩვენებთ როგორია შორიდან ეს. აი ესე გამოიყურება ეს ხატი. და ესე გამოიყურება კიდე უფრო შორიდან. აი ესე არის მისასვლელი ამ ხატს. აი კიდე უფრო შორიდან ეს. აი ეს. აი ესე კიდე უფრო შორიდან ეს. აი ეს. და ახლა კიდენ არა გასასვლელი ისე უკან. ესეთია ეს ტაძარი ღვთისმშობლის მიძინების. სიონის თავზე ვიმყოფებით ახლა ჩვენ. აი ესე. აი. აი ეს არის უკანასასვლელი კიბეები. აი ეს. ეს არის კიბეები, ეს ზეანათებს. ეს არის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი, ღვთისმშობლის მიძინების ადგილი. ეხლა ვიმყოფებით რუსთაველის ქუჩაზე, იერუსალიმში. და რუსთაველის ქუჩაზე არის ქართველთა მონასტერი ჯვრის. აი. ეს არის ჩვენი მცირე ჯგუფი, წინარი ბექა. აი ეგეთი ყურება ბექა ჩხეიძე. ეს არის ჩვენი დესპანი იერუსალიმში და აქ არის ლაშა ჟვანია, ბატონი ლაშა, რომელიც არის ჩვენ ელჩი იერუსალიმში. და აი მოგვიყვანეს ჯვრის მონასტერში. აი ეს არის ჯვრის მონასტერი, ეს არის შესასვლელი აქედან. ახლა შევალთ იმ ცნობილ კედელში პატარა კარიბჭე, თუ რა ვიცი რა უწოდო. თუ არ მოიხარე რომ ვერ შეხვალ, ესეთია. აი ესეთი იყო ეს, ესე დაცული იყო სქელი კედლები. აი ესა. და აი აქ არის. აი ეს არის. აი ესეთი შესასვლელი მონასტერში. აი ესეთი. აი ესეთი შესასვლელია შიგნით. აი აქ უნდა დაიხარო, ისე ვერ შეხვალ და შედიხარ მონასტერში. საქართველოში ვართ ახლა აქ ნამდვილად. პატარა ნაგლეჯია ჩვენი სამშობლოს ეს. აი ესეთი. აი ესე. ეს არის ეზო, ახლა მარჯვნივ უნდა გაუხვიოთ რომ მოხვდეთ ტაძარში. და დაში მერე ცალკე კიდევ მოგიყვებით რამდენიმე სიტყვით. აი ეს. აი ხარი. აი ქედან არის ტაძარი. აი ეს აი ქედან არის ტაძარში შესასვლელი. აი ეს. აი ეს. აი ქედან შევდივართ, ესე ვიწრო. შესასვლელი, რა თქმა უნდა, ამისი არა თუ გადაღება, არამედ დამახსოვრებაც კი შეუძლებელია. ისეთი როგორ გითხრათ, ისეთი შინაარსიანი და ისეთი ლამაზი. და ისეთი ღრმა არის. და აი ჩვენ ხდებიან სტუმრები. აი ესე. ჩვენი მასპინძლები. და შევდივართ. ჩვენი მეგობარი ჰასანი. ვასამ. და შევდივართ ესე ჩვენ ტაძარში. ეს. ეს, აი ხარი ტაძარში შესასვლელი. ნუ. ჯერ პირველ რიგში ამ ფრესკას გაჩვენებთ აქ, და მე მოგიყვებით. ეს უბრალოდ ხატია. გვიანდელია, მაგრამ თვითონ ისტორია ეს არის. ლოთი აブラამის მიშვილი როგორ წავს სამ ხმელ ჯოხს რომელიც აყვავდა რომელიც მას მისცა აブラამა რომ მას
არ წერია რა, მაგრამ რა ძიმეცოდვა ჩაიდინა, რომ გამოესყიდა და ეს აყვავდა, შემდეგ ეს ხე გაიზარდა და ამ ხის ადგილზეა. ეს ამ ხის ადგილზე არის. ეს ხე მოიჭრა ამ ადგილზე, ესა და ეს ხე არის, რომლისგანაც შემდეგ გაკეთდა ცხოველსმყოფელი ჯვარი. ეს ექენა შედივართ უკვე ტაძარში. ეს არის ეს ტაძარი. იერუსალიმის და რა თქმა უნდა, უძველესი ფრესკები, უძველესი მოზაიკა იატაკზე. ესეთი მოზაიკა. ამ ხის ადგილს მე გაჩვენებთ, ეს არის ხე, რომელიც მოიჭრა და რომლისგან მე ცხოველსმყოფელი ჯვარი გაკეთდა, ალკე ისტორია და ეს არის საკურთხეველი და ეს ნაკრგოვები დედა მარიამის ფერისვალების მონასტრის შემოწერულია. ეს არის ნაკრგოვები, რომლებიც აქ ინახება კანკელზე. და რა თქმა უნდა, ერთი სული მაქ აი ეს არის უკან სვეტი, აი ეს არის შუცარუსთავის ფრესკა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამას გაჩვენებს. ეს ახლოს რომ მივიდეთ, აი ეს შუცა. Ну, ესეც ისტორია, რომ დააზიანეს და შემდეგ აღადგინეს. ეს არის შოთარუსთავი. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება. შოთარუსთავის მიმართ, ფრესკაოსნის მიმართ. ვინც რა არ უნდა თქვას. აი აქ არის მისი ადგილი. შოთა. Ну, ეს ხომ ყველაფერს ვერც გაჩვენებთ, ვერც მოგიყვებით. უბრალოდ შევალეხა და გაჩვენებთ იმ ადგილს, სადაც ჯვრის მონასტერი ამტოქია ამას, რომ ეს ხე, რომელიც მოგახსენეთ, მე ამის შესახებ მომიყოლია და ასე ხო დეტალურად აღარ მოგიყვებით, ყველაფერს ვერ მოასწრებ. ხო და ძალიან ისეთი ადგილია. აი აქ წყავდა ეს, როგორც მოგახსენეთ, ლოთი ამ ხეს და ლოთი სახელი იყო და ლოთობა რაღაცა სიმთროლეს ჩაიდინა და ამძიმეცოდა და ლოთობა სიტყვა აქედან მოდის. ბიბლიური სიტყვა, ხო და ეს ხე მოჭრეს, შემდეგ მოჭრეს, ჩვენ ნახეთ ახლა ცოტა ხნესინ იერუსალიმის ტაძრის კედელი. ხო და ეს მეორე ჯერ ვაშენებდნენ იერუსალიმის ტაძარს. მაშინ ესე იგი მოჭრეს ეს ხე ტაძრისთვის უნდა და არ გამოდგა და შემდეგ ტაძართან ეგდო დითხანს ეს ხე. აი ეს არის ადგილი. აი ეს არის ეს ადგილი. აი გასწრავთ, ახლა გავასწორებ და გაჩვენებთ ადგილ ახლთან. აი ეს არის ხე, სადაც ადგილი, სადაც იყო ეს ხე, ესე არის. ეს საკურთხევლის უკანა ნაწილია. აი ეს. ეს. აი ეს ცოტა კამერა, რაც შტატივი დაიღალა გონი და არ მემორჩილება კარგად და უკეთ რა ეს რო ქანაობს. Ну, აქ ხატები არ არის, რა თქმა უნდა, არც ერთი არ არის ძველი, მაგრამ აი ეს არის ის ადგილი, სადაც ხე მოჭრეს, რომლისგანაც შემდეგ ჯვარი გააკეთეს. Ну, შედარებით ზოგი მეტნაკლებად ძველი, მეტნაკლებად ახალი. ეს არის პატარა მუზეუმი აქ, მაგრამ არაფერი ხო ეს შესამოსელია კიდე რაღაცა, მაგრამ ну, ესეთი ხა შედარებით ხა ჩვენთვის ძველია, მაგრამ ну, ჩვენი წარმოდგენებით ქართულით ეს არ არის ძალიან ძველი შესამოსელი. ხატებიც ახალია და აი ხე გაჩვენებთ ეს რო წარმოგიდგენთ აი ხედან არის ტაძარში გასასვლელი და აი ხედან არის შემდეგ აი ესე მეორე მხარეს არის და საკურთხევლის უკანა მხარე შესასვლელი, სადაც არის გაჩვენეთ უკვე ჯვრის ადგილი. აი ეს კი გონი ძველი, აი ეს მოზაიკა იატაკზე. აი ესე გამოიყურება ეს ტაძარი და აი ახლა დავდგები ისე რომ გასასვლელი დაინახოთ. აი ეს არის ტაძრიდან გასასვლელი და
აი ეს არის ის სვეტი, სადაც არის რუსთაველის ფრესკა. აი ეს არის ის სვეტი. სადაც არის რუსთაველის ფრესკა. აი ეს. ნოკაცული ფრესკები არა, თქო და ქართული ენახით. ქართული წარწერებით. აი ესე. იოანე ნათლისმცემელი. და კიდევ უნდა გაჩვენოთ. Ну, რამდენიმე ფრესკას კიდე გაჩვენებთ, აი მსოტის უკან არა კიდე. აი ეს. აი ესეთი არის, ეს ახა ბერძნულებია, ბერძნულად აწერია ფოტოში. მაგრამ აი ფრესკა კედელზე ეს არის. სადაც რუსთაველია ზეითაი. ну, ბერძნულად აწერია. ну ქართული აი კიდე ერთ მოხატულობას ოცე არ კიდე ხატრობა აქეთ აი ეს ну ყოველ შემთხვევაში დღეს ესე გამოიყურება კიდე ერთხელ აი შოთა აი დღეს ესე გამოიყურება ჯვრის მონასტერი ეს ცენტრალური ტაძარი რომელიც არის ჩვენი სამშობლოს ნაწილი ესეთი გუმბათით. ну, ჩვენ აქედან შემდეგ მიემგზავრებით იაფოში. სადაც ხვალ თავარანგელოზი მიქაელი და გაბრიელსაც ანგელ თავარანგელოზების დღე არის ხვალ, წირვა იქნება იქ მიიღეთ მონაწილეობას და იქ გავაგზავნებთ კიდევ საუბარს. იერუსალიმში ამთი ამთავრებს დღეს. ერთთან დაგვოცოთ ჩვენთან არსმერთ. გაგუხსნის მე უფრო გაგუხსნის ამ ადგილს. აი, ქარის ეს ადგილი. აი, ეს არის ეს ადგილი, სადაც სადაც იყო ეს ხე. It's exactly the place where it was growing this. Exactly not here, but it's too much big. Aha. Too much big tree. It is not more just here. No. ну, савараудут. ზუსტად ეხა ცნობილია, მაგრამ აი აქ ჩაიხედე და ნახე როგორ. აქ იყო, აქედან მოიჭრა ეს ხედე, ახ. ასე იგი, მომოწოლები შემოგვიერთდნენ და არა უშავს. მაგრამ ხო ჩავიხედეთ ციგნით, მას და ხო ნახეთ. აი ეს არის ადგილი, დიახ. და ახლა ძალიან საინტერესო და საოცარი ამბავი უნდა მოგახსენოთ. რამდენჯერ ყოფილვარ ამ ჯვრის მონასტერში, ბევრჯერ, მაგრამ ახლა რაღაცა ცვლილებები არის. დანიშნული არის ეს მეუფე, ეს რომელიც გადავიღე. სახელსაც მოგახსენეთ, მოგვენებთ, კარგად ვერ დავიმახსოვრე როგორ ქვია. აი, მკითხავ ახლა ლაშას და გეტყვით. ხო და ეს არის არაბი. ამიტომ რაღაცა ძალიან გახსნილია, დამოგვიყვანა და გათვალიერებინა ყველაფერი და მე პირველად თავარ ეხა სადაც ეხა რასაც თქვენ უყურებთ, ეხა გაჩვენებთ სადავარ. ესე იგი ეს არის ჯვრის მონასტრის სახურავი. და რასაც ეხა თქვენ უყურებთ, აი შენობები ჯვრის მონასტრის ტერიტორია იყო ადრე. მე მონასტერს ჩამოართვეს, ეხა გაჩვენებთ. ესე იგი აი როგორი აი ეს კედელი, რასაც ეხა ხედავთ, აი ეს კედელი. აი ეხა ეს არის ჯვრის მონასტრის ტერიტორია ეს. აი ეს ეს კედელი შეავლეს, შემოავლეს 50-იან წლებში. აი ზეითრო შენობა ჩანს, ესე ჯვრის მონასტერს ეკუთვნოდა. აი ხა ამას გაჩვენებთ, ხა შემოვივლებ თვითონ და დაგათვალიერებინებთ როგორი იყო. ანუ ეს ეხაც ამწუთას ეკუთვნის კედლიშით რაც არის ჯვრის მონასტრის კუთვნილება. და იყო უფრო მეტია ეს რაც მოგახსენეთ, აი იქით აი ეს. აი ეს აი ეს თლიანა ტერიტორია ეკუთვნოდა ჯვრის მონასტერს. ეხა უკვე იქ რაღაც ქალაქს ეკუთვნის. აი ეს არის გადასახედი თვითონ კედლიდან ქვემოთ. აი ესეთია. ну ჩვენ ახლა ვართ სახურავზე, ჯვრის მონასტრის სახურავზე და ახლა კიდე აქედან გადავიხედოთ. ანუ ეს დღესაც ჯვრის მონასტერს ეკუთვნის ეს ტერიტორია მოუვლელი აბსოლუტურად.
Ара ეს ამბობს რომ მიტროპოლიტი ამბობს რომ აპირებს რომ მოუაროს აი ეს უჯრის მონასტრის მიწები. აი მე მაგალითად ახლა პირველად ავარდა, აი თქვენთან ერთად პირველად ვათვალიერებ ამს ყველაფერს. აი როგორი აი როგორი მონასტერი ქონდა. ახლა ეს სახურავიდან არის. აი ეს არ ვიცი რამდენად მოხერხდება ამ წრიული პანორამის გაკეთება, მაგრამ აი ეს აი ესე კიდევ ერთხელ დავუბრუნდეთ იქა. აი ესე, აი ესე, აი კიდე. აი ეს, აი ეს. აი ეს. აი ეს, აი ეს. აი ეს. აი ეს. კიდენ მოვაროთ. აი ეს არის სახურავზე ვართ ეხა. ანუ ეს ტაძარი სადაც ვიყავთ ეს ხუმრი ქვეით არის. აი. აი ესე მიგვიწერა დაგოთვალერებინა და. აი ეს არის ჩვენი ჯგუფი, ცირედი. აი ხა მე თქვენთან ერთად პირველად ვათვალიერებ. აი ქვემოთ არის ტაძრის შესასვლელი. აი გაჩვენებთ. აი ეგ, აი ეგ. სადაც ვიყავით, აი ქარი შესასვლელი. ეხა კიდე ვართ აქ. ხედავთ ახლა, მაგრამ აი ესეთი საინტერესო ამბავი. აი ესე მამულებს ვათვალიერებთ. აი როგორები ვიყავით ქართველები და ახლა როგორები ვართ. აი კიდე ხაკეთა მხარეს გადავიხედოთ. აი ეს, აი კიდე მოვედით ჩვენ. აი ეს არის აი აი ეს არის ჯვრის მონასტერი. აი ეს არის ჯვრის მონასტერი. აი აი ეს არის მეუფე. მეუფე რომელმაც დაგოთვალიერებინა ეს ყველაფერი. აი ინგლისურად გვიყვება ამ ამბებს. აპირებს ეთის ხილის ხეები ჩარგოს აქა. ლადი, ოილ 300 ლიტრ. ესეთი გეგმები აქვს. ამ ტერიტორიაზე, რასაც ახლა გვაჩვენებს, აპირებს რომ 300 ლიტრა კონდეს ყოველწლიურად ზეთი. რომ მოახმაროს მონასტრის აღშენებაში. აი და ახლა თუ წარმოიდგინოთ ადამიანის ზომა, რამ სიმაღლეზე ვართ. აი ეს არის მონასტრის ტერიტორია. ეს არის მონასტრის ტერიტორია 52 წელს რაც შემოავლეს. იმის 52 წელს რაც შემოავლეს, თორე მანამდე უფრო მეტი ეკუთვნოდა. ისრაელს გადასცა საპატრიარქომ 99 წლით. აა 520000 კვადრატული მეტრი. აა გადასცა ისრაელის თავრობას საპატრიარქომ. აი მოკლედ აღარ მხარეს სახლების სადაც არის, ეს არის კატამონი. კატამონი. კატამონი რა არის? რა არის კატამონი? კატამონი. სადაც შვიმეონ მიმქმელის საფლავია, რომელიც ასევე ქართველები ცხოვრობენ. საფლავი. და მარჯვნივ ცოტა არის მალხა, სოფელი მალხა, ახლა უკვე იერუსალიმის უბანი არის და ესეც ქართველების სოფელი იყო მთლიანად. კატამონი, ანიკე თუ მონასტერი პირველი. აჰა. ესეთი. აი ესეთი გვაქვს მოკლედ აქაური მონასტერი. აი ეს არის ჯვრის მონასტრის სახურავი, რასაც ვერაფერ წარმოვიდგენდი, რომ ესე ნახავდი, არასოდეს თავში აზრად არ მომსულია ისეთი ისე აი შეშვებით არ გუშვებდნენ ხოლმე აქ. აი ოღონდ არ შემოსულიყავით და არ არის ავათარი დაკეტილია ტაძარშიც კი შეშვებაზე პრობლემა იყო და ეხა ესე გულღიათ გვაჩვენეს ყველაფერი. ეხა ვეშვები თქვით. ესე გვიმას მინცლა მეუფე ფილუმენოსი, ესე ქვია ფილუმენოსი. იორდანიიდან არის წარმოშობილი და ესეთი არაჩვეულებრივი მასპინძლობა გაგვიწია. აი
ესე აწყობს ყველაფერს, ელექტროობა გაიყვანა, გვაჩვენებს ამას და ესეთი დაუზარელი არაჩვეულებრივი მეუფე იორდანიიდან.